მოგესალმებით მეგობრებო, დღეს სტრასბურგში იმართება კონფერენცია, სადაც ევროპარლამენტარებიც იქნება, ევროპარლამენტარების დაესწრება და ელიან საქართველოსდანაც სტუმრებს. მინდა ხაზი გაუსვა, რომ ეს არა რომელიმე პოლიტიკური პარტიის კონფერენცია, არამედ იმ ემიგრანტების მიერ ორგანიზებული და ჩაფიქრებულია, რომლებიც შეშფოთებული არიან საქართველოში მიმდინარე მოვლენებით. მეც მივდიოდი, მაგრამ რაღაც ობიექტური თუ სუბიექტური მიზეზებით ვერ წავედი, შეპირებული ვიყავი ჩასვლას და მინდა აქედან ბოდიში მოვუხადო. ძალიან არ მიყვარს, როცა ადამიანს დაპირდები და ვერ ასრულებ. და სიტყვითაც ვაპირებდი გამოსვლას. კონფერენციას ლაიტმოტივი იქნებოდა მიშა სააკაშვილის და ყველა პოლიტპატიმრის განთავისუფლება. ზე რეზოლუციის მიღება, მიმართვები ყველა ევროპული სახელმწიფოს მეთაურებისადმი და მეც ვაპირებდი სიტყვით გამოსვლას და ახლა მინდა ვთქვა და გაუსვა ერთ რამეს ხაზი. რომ მარტო შემოვიფარგლოთ იმ ადამიანებით, რომლებიც ამ აქციების დროს დააკავენ და ამ აქციებში მონაწილეობისთვის დააკავენ, რა თქმა უნდა, ისინი პირდაპირ მნიშვნელობით არიან სინდისის პატიმრები და პოლიტპატიმრები, მაგრამ მინდოდა იქ დამეყენებია საკითხი, რომ ამ რეზოლუციაში მოხვედრილი იყო, რომ ამ ხელისუფლებამ თუ კი ვინმე გაასამართლა თუნდაც ამ აქციებამდე და ყავდა ციხეში გამოკეტილი ან იძულებული გახადა გამოქცეულიყვნენ ევროპაში, მე ვთვლი, რომ ყველა ისინიც პოლიტპატიმრებია და კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა, რომ აუცილებელია ამ ბრძოლის დროს გავაფართოვოთ იმ ადამიანებისია და ადამიანების მონაწილეობა და ამისათვის საჭიროა ყველას ბრძოლა, ყველა შრომა უნდა დაფასდეს და თუნდაც არ ვიქნებით თამდაბალი, ჩემი აზრით, თუნდაც მე რატომ არა ვარ პოლიტპატიმარი, ან წულუკიძეები, ძმები წულუკიძეები რატომ არ არიან პოლიტპატიმრები და ან ჭიათურაში დაწერილი ამ წუთას ბიჭები თუნდაც ეს სოციალური მოთხოვნა ყოფილიყო, თუნდაც ხელისუფლებას პირდაპირ გზით არ ებრძოდნენ, მაგრამ აქციის გამო დაჭერილი, ან თუნდაც გუშინ დაჭერილი ადამიანები რატომ არ არიან პოლიტიკური ნიშნით დაჭერილები, ისინი ხო რაღაცის პროტესტის გამო დაიჭირენ და ზუსტად ესაა, როცა ადამიანებს იჭირა პროტესტის გამო, ზუსტად ეს არის პოლიტიკური ნიშნით ადამიანების დაჭერა და ამიტომ კიდევ ერთხელ მოგიწოდებ მაკყოფ ადამიანებს, რა ვიცი, აქედან რამდენად გაითვალისწინებენ და კიდევ ერთხელ ბოდიში რომ დავპირდი და ვერ ჩავედი, რამდენად გაითვალისწინებენ, მაგრამ მე მგონია აქ პოლიტპატიმრების სია უნდა გაიზარდოს და უნდა მოიცვას ყველა ის ადამიანი, ვინც უსამართლოდ დასაჯა ამ ხელისუფლებამ. ყოველ შემთხვევაში შერჩევითი სამართლით დასაჯა ამ ხელისუფლებამ. არა და ყველა პატიმარი შერჩევითი პატიმარი ამ წუთას, რამე თუ არ არსებობს დანაშაული, რომელიც ქართული ოცნების წევს ან მის გულმხურვალე მომხრეს არ ჩაედინოს და ისინი გარეთ არიან, ისინი ერთი დღეც არ მჯდარან ციხეში. არ არსებობს დანაშაული აბსოლუტურად, რომელიც მათ არ ჩაედინოთ. და არცეც არ შეხედვია სამართალი. ამიტომ ყველა პატიმარი არის უსამართლოდ დაჭერილი და შერჩევითი სამართლით გასამართლებულები. ჩვენ ეს განცდა უნდა გაუჩინოთ პატიმრების ახლობლებს, რაც მოგცემს საშუალებას გაიზარდოს ადამიანთა რაოდენობა აქციაზე, ადამიანთა რაოდენობა, რომელიც იფიქრებს ამ ხელისუფლების ჩამოგდება და გაგდება, რაც აუცილებელია. ჩვენ შეგვეხება, ჩვენს ზედაც აისახება ეს სიკეთე. მადლობთ ყურადღებისათვის.